და უნდით პირდაპირ ეთერში და ისევ ჩვენი სტუმარი გახლავთ ქალბატონი ლია ბითაძე, რომელსაც ანთროპოლოგიაზე ვესაუბრებით. ქალბატონ მარია, თქვენ გიდოდოთ რაღაც შეკითხვა? ხო, კითხვა იყო, რომ ეხლა რა მდგომარეობაშია და ეხლა შემიძლია ამიდან დავიწყო, ხო? კიდე. და ჩვენ ვართ უკვე შემდეგი თაობა, რომელიც ამ განყოფილებას, ყოველთვის განყოფილებას ვიცახი, იმიტომ რომ ადრე ეგრე ერქვა. ამ ვაგზელებთ ალექსანდრე ნათიშვილის და მალხას აბდუშილიშვილის საქმეს. და ვცდილობთ, რომ აი გავაგზელოთ ისეთ დონეზე, როგორც მათ შეეფერება. აი ჩვენი მოსვლისას განყოფილებაში ვეცადეთ გაგვეკეთებინ ფართო მეთოდების შეგვეტანა. აქ დამხვდა მასალები, როგორც არის კრანიოლოგიური კოლექცია, შესანიშნავი. ანუ ეს რა, თამსხალები? დიახ, მე-4 ათასწლეულიდან მე-19-ის ჩათვლით. და ჩვენთან მოდიან თანამშრომლობენ ფრანგები, აი სადაც ეხა მარინა მეცის მე მივდივარ მიწვევით კონფერენციაზე. თანამშრომლობენ ირლანდიელები, ეხლა ჩამოდიან იტალიელები და თანამშრომლობთ ამერიკელებთან. აი აქედან გამომდინარე, ესე იგი მოთხოვნილება არის ამ განყოფილებაზე, არის დიდი მოთხოვნილება. ფინანსურად როგორ? ფინანსურად ძალიან რთულია, ვართ უბრალოდ ხელფასზე, რაც აგვაქვს. გრანტები 2011 წლიდან აღარ მოგვიპოვებია. სულ უფრო მეტად ძნელდება. მაღალ ქულებს იღებ და მაინც ვერ გადიხარ და მე მგონი ეს ქულები არის რაღაც ხელოვნურად გაზრდილი, იმიტომ რომ შეუძლებელია 100 ქულიანები, 99 ქულიანები პროექტები. და კიდე რა, ესე იგი სახელმწიფო, რომელიც ზუსტად იცის, სახელმწიფო იტალიან ფრანგმა ზუსტად იცის რა ჭირდება და ზუსტად იცის ის, რომ გასაღები კავკასიაში იდევს. ამიტომ იცით რა არის, მან ის იმიტომ მოდის თქვენსკენ, მაგრამ ჩვენ უნდა ვიყოთ შემხოდი ნაბიჯები, ჩვენ უნდა წავიდეთ ამისკენ. და არა ის, რომ მაგალითად თქვენ იმდენად ხელშეწყობა უნდა გქონდეთ, იმიტომ რომ თქვენ უნდა მიყავდეთ აღლუმი, ასე რომ ვთქვათ. იმიტომ რომ თქვენშია გასაღები. და ამდენად ეს გასაგებია, დღეს რა მდგომარეობაშია ქართული მეცნიერება, ეს გასაგებია. ეს იცით, მე ვიტყოდი ასე, რომ ის მეცნიერება, რომელიც დღეს ელიტაშია და წარმართავს პროცესებს, ალბათ მისდამი ასეთი კრიტიკული დამოკიდებულებაც უნდა იყოს, მაგრამ არის მეცნიერების ფუნდამენტალური დარგები, განსაკუთრებით ქართულ ცოდნეობასთან დაკავშირებით და განსაკუთრებით აი ანთროპოლოგია პირდაპირ, მე არ ვიცი, ალბათ ერთ-ერთი ძირითადი საყრდენია, რომლის ასეთ მდგომარეობაში ყოფნა მხოლოდ ჩვენი სირცხვილია, იმიტომ რომ ჩვენ არა მარტო ჩვენ თავს პატრონობთ, კავკასიასაც უნდა უპატრონოთ წესით და კანონით. დიახ, მე გეტყვით ამასთან დაკავშირებით. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში არის კავკასიოლოგიის ინსტიტუტი, რომელსაც ქალბატონ ცირა ბარამიძე ხელმძღვანელობს. ქალბატონმა ცირამ ერთხელ მომისმინა კონფერენციაზე და მიმიწვია და უკვე 8 წელი წავიკითხე კავკასიის ხალხთა ფიზიკური ანთროპოლოგია. აი ეს სახელმძღვანელო, რომელიც არის პრაქტიკული ანთროპოლოგია, ეს არის ძირითადი მეთოდები, რომლებიც ანთროპოლოგიაში გამოიყენება. აუცილებლად უნდა ვთქვა, ქართულ ენაზე და არა მარტო ქართულ ენაზე ასეთი ტიპის სახელმძღვანელო ანთროპოლოგიაში არ არსებობს. და ქალბატონი ლია სწორედ ამ სახელმძღვანელოს ავტორი. აი ეს არა, ერთ-ერთი ავტორი, აქ არის იდეის ავტორი. დიახ, 12 თავია, 7 მედავწერე. დანარჩენი აი თან ავტორებმა და ახალგაზრდებიც არის, რომლებმაც იმუშავეს ძალიან კარგად, მაყოფილი ვარ და ბედნიერი ვარ, რომ გამოვიდა და ეს გამოსცა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა. აი ეს თბილისის, ხო, არა, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ძალიან ცდილობს სახელმძღვანელოები ქართულ ენაზე რომ იყოს და თუ ვინმე ღირსეულს რამეს დადებს, აუცილებლად აქვეყნებს. ამაზე ვერაფერს უც ვერ ვიტყვი. და მე ახლა წერ კიდე იმ სახელმძღვანელოს უკვე მარტო მე ორ ენაზე, კავკასიის ხალხთა ფიზიკური ანთროპოლოგია სალექციო კურს, რასაც ვკითხულობ. ორ ენაზე ვკითხულობ, რადგან კავკასიიდან აქ სწავლობენ ბავშვები. მე მყავდა შარშან ძალიან დიდი ჯგუფი, სამი მყავდა დაღესტნელი, ორი ჩეჩენი გოგონა, მყავდა ჩერქეზი, აზერბაიჯანი და მყავდა ერთი გოგონა და ადგილობრივი ქართველები და სომხები. ასე მყავდა
18 ბავშვი ერთ. მე მიდი ახლა აი როგორ არ უნდა დაგენამოს ამ პოტენციალს. ამიტომ ესე იგი სახელმძღვანელო იწერება ორ ენაზე, რომ შემეძლოს მესამეზეც დავწერო. კაბატონულია ერთი ასეთი შეკითხვა, თქვენი გრძელთავიანები ახსენეთ, რომ ჩვენ ვიყავით გრძელთავიანები რაღაც ეტაპზე. დოლიხოკეფალი. და ხომ არ არის ეს რაღაცნაირად კავშირში შუმერი ერაყის ტერიტორიაზე? ხომ არ ყოფილა ეს შედარებითი ანალიზი? არა, შედარებითი ანალიზი რა თქმა უნდა ყოველთვის არის და ყოფილა, არა მარტო მე, მალხაზ აბდუშილიშვილს აქვს წიგნი, მრავალი წიგნი აქვს, აი რომელიც მე ძალიან მიყვარს, მას შემდეგ არის კავკასიის მოსახლეობა ბრინჯაოს ხანაში ქართულ ენაზე, სადაც ის ადარებს მასალას, რაც არსებობს ყველა პერიოდში, იქ არის ადრე ბრინჯაო, შუა ბრინჯაო, გვიან ბრინჯაო და ყოფილი და ყველა დროის მასალას ადარებს არა მარტო კავკასიიდან, არამედ წინა აზიიდან. ყველგან ეს ერთი და იგივე ტიპის თავის ქალებია, გძელთავიანები და ვიწროსახიანები, მაგრამ თანდათანობით ეპოქალური ძვრები ხდება და კავკასიაშიც შეიცვალა თავის ქალების ფორმა. და ახლა რა უნდა გითხრათ? აი მალხაზ აბდუშილიშვილის დამსახურება კიდე რა არის? რომ აი ვირხოვი იყო ასეთი მეცნიერი, რომელმაც რო ნახა სამთავროს სამაროვნიდან მოპოვებული თავის ქალები, თქვა რომ ქართველები ახლა ხართ პეთრი ბრახიკრანები და ეს თქვენ არა ხართ. რო თქვენ ხართ მოსულები და მალხაზ აბდუშილიშვილმა ეს დაამტკიცა მეცნიერულად, მან დაალაგა 1960 წელს არის ეს მისი ნაშრომი გამოქვეყნებული, სადაც დაალაგა თავის ქალას ფორმები საქართველოდან 1000-ლეულების მიხედვით. დროში განვითარება აჩვენა. და დააჩვენა, როგორ იცვლებოდა და როგორ შეიცვალა ყოლიმალთა შუა დიამეტრი, თავის ქალას ფორმა და ასე შემდეგ. აი ეს არის ძალიან საინტერესო და ძალიან სერიოზული მასალა, რომელიც ბატონ მალხაზმა დადო. და გარდა ამისა, საქართველოში ეპოქალური ასწვლილებებმა მიიღეს საწინააღმდეგო ხასიათი. აი თუ მაგალითად ოლგის პირეთში და ციმბირში მოხდა შუბლის შემცირება და ასე შემდეგ, აი საქართველოში უფრო განვითარდა და ყრიმალებით ძალიან გაიზარდა. აბსოლუტურ ზომებში, მაგალითად საქართველოს მთის მოსახლეობას, აი მთიულებს, ხევსურებს, აი მთიელებს, აქვთ ძალიან განიერი ყრიმალები, მაგრამ მათ აქვთ ძალიან პროფილირებული სახე. და როდესაც ევროპაში არ ადარებენ აი ამ მასალას, თქვათ, არ იღებენ ისეთ ნიშნებს, როგორიც არის სახის ზედა პროფილირება, შუა უთხე სახის ზემი 77, სახის ზოგადი პროფილი 72, ცხვირის ესე რაკე, არა, ცხვირის ხაზი პროფილის, ცხვირის გამოწეულობა პროფილის ხაზთან და ასე შემდეგ. მაშინ რო შეადარო ეს მასალა, გამოდის რომ როგორც ავსტრალიელ ერთ მეცნიერს მოუვიდა, ძალიან გავდით ამერიკელ ინდიელ. ამიტომ ეს ყველა დარგმა უნდა შეისწავლოს ის კომპეტენტურად და აი კავკასიელების ხიბლი იმაშია, რომ მე არ გითხარით კიდე ძალიან საინტერესო, ბლუმენბახი, რომელმაც ევროპეიდულ რასას დაარქვა კავკასიური რასა და რის საფუძველზე მას ჰქონდა თავის ქალა საქართველოდან. თქვა ეს ძალიან ლამაზი თავის ქალა, ძალიან პროპორციული და ყველა ხაზები სწორია და ზუსტად თავის ქალიდან. ზუსტად ეს არის ნამდვილი ევროპეიდული იერის მქონე და მას ჰქონდა თეორია, რომ ადამიანის წარმომავლობა არის დაკავშირებული მთებთან. და აი იმ თებში იბადება ასეთი სრულყოფილი ფორმის ადამიანები. კაბატონულია, რაღამ ჩვენ დროში შეზღუდული ვართ. იცით, მაინც მე პრაქტიკულისკენ მინდა წაგიყვანოთ და ეხა რაშია საქმე. ისიგი მაინც იმისკენ მინდა მივიყვანო, რომ აი ამ დარგმა რა შეიძლება მოგვცეს, რა განვითარება, ანუ მე გულისხმობ, რაც თქვენ გამოჩემთვის არის აი ეს თქვენი ნაჩუქარი წიგნი. მართალი რო გითხრათ, ეს არის ჩემთვის სამაგიდო წიგნი, გულწრფელად გეუბნებით. მადლობა. იმიტომ დღეს ჩვენ გვაქვს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, ჩვენ აუცილებლობა გვაქვს აფხაზეთთან აღდგენა, იმის აღდგენა, რაც აი ანთროპოლოგიურად ჩვენ გვეკუთვნის, ეს აი სწორედ ამასთან დაკავშირებით მინდა ჩვენ
ხო, აი წახან კი წავიწუწნედა თქვი რომ 2011 წლიდან გრანტებს ვერ ვიგებ, მაგრამ მქონდა ბედნიერება 2006-ში მომეგო ერთი და 2008-ში მეორე. მე არ წერდი ძალიან გძელ ვადას პროექტში რომ მინდოდა რომ ეს მალე ყოფილიყო მეცნიერულ მიმოქცევაში. მაგრამ საბედნიეროდ ნაწილმა გაიზიარა და ირენებენ, მაგრამ უმეტესობა მე მგონი ბოლომდე ვერ გაიგო რა იყო ამ ციგში და ამის მთავარი აზრი. ეს ციგნი არის დაფუძნებული იმ ასალაზე, რომელიც ჩვენს განყოფილებაში ანთროპოლოგიის კვლევის ლაბორატორიაში აფხაზების ანთროპოლოგიური ისტორია 2008 წელს გამოვიდა პროექტი. მოვიგე 2001 წელს და 2002 წლიანი გავაკეთეთ და 2008 წელში გამოვიდა. ეს მასალა, რომელიც დაედო ამას საფუძვლად, ყველაფერი იყო ანთროპოლოგიური კვლევის ლაბორატორიაში და მოპოვებულია მალხას აბდუშილიშვილის დროს, როცა ის იყო მრავალი რამდენიმე ათეული წელი ამ განყოფილების ხელმძღვანელი და მის მიერ და მის თანამშრომლების მიერ მოპოვებული მასალა. ანუ ჯლოვანი სისტემა. არა, მარტო არა. ძალიან ბევრი სისტემები ამ ციგში. და ამიტომ ეს ციგნი მიუძღვენით ბატონ მალხას აბდუშილიშვილს. აქ არის, რა თქმა უნდა, ისტორიული ნაწილი, მიმოხილვა წყაროების, რომელიც გერონტი გასვიანმა დაწერა, მას ჰქონდა ადრე აფხაზეთზე ციგნი. შემდეგ არის კრანიოლოგიური მასალა აფხაზეთიდან, თავის ქალები, მხოლოდ ეს არის თანამედროვე სერია და არის პატარა სერია განვითარებული შუა საუკუნეებისა, რომელიც და შედარებულია სინქრონში ეს ყველა დრო არსებულსი და საქართველოს ტერიტორიაზე დასავლეთ საქართველოში მოპოვებული მასალა განხელულია, აი რა საიდანაც არის ეს მასალა აი საქართველოში. შემდეგ არის თანამედროვე მოსახლეობას, აი ანთროპოლოგიური ტიპებს რო ადგენენ და რასებს, არის თანამედროვე მოსახლეობის მიხედვით დაწერილი. და ეს მასალა ყველაფერი აქ ინახება. მე ხო ვთქვი, რომ მალხას აბდუშილიშვილს აქვს შესწავლილი ერთ პერიოდში 118 ეთნოტერიტორიალური ჯგუფი. ესე იგი, ანთროპოლოგიაში აღწერილობით ნიშნები, ანუ კანის ფერით, მის ფერით, თვალის ფერი, აღქმა არის ინდივიდუალური და არ შეიძლება ვთქვათ მე შევადარო ჩემი მონაცემები მალხაზის მონაცემებს და მალხაზის კიდე სხვის მონაცემებს. გაზუმვითი სისტემა, რაც სახეზე იზომება ან თავის ქალაზე, ყველაფერი შესაძარებელია, იმიტომ რომ ზუსტად არის მონიშნული წერტილები, საიდან სადამდე ზომავ. ეს უტყუარია. მაგრამ აი თვალისფერი, კანისფერი და კანისფერი ძალიან მნიშვნელოვანია, რასადმა დიფერენცირებელი პირველი ნიშანია, დიდ რასებს ადიფერენცირებს. და ამიტომ მალხას აბდუშილიშვილის მასალები ერთმა გადავამუშავეთ ხელახლა თანამედროვე სტატისტიკით და შევადარეთ აფხაზები, დასავლეთ საქართველოს და დასავლეთ კავკასიის 50 პოპულაცია იყო აფხაზებთან შედარებული. ანუ პოპულაციაში რაც გულისხმობთ, ერთეული. არა, ერთი ჯგუფი, მაგალითად, ერთი პოპულაცია იყო ოჩამჩირის აფხაზები, მეორე პოპულაცია იყო გაგრის, მესამე გუდაუთას, ასე ქართველებიც. აა იქ შევიდნენ როგორც აჭარლები, მეგრელები, გურულები, რაჭველები, ხო, დასავლეთ ხაშურამდე ყველა. და იქ ყველა ჩდილო კავკასიელი, ადიღე ჩერქეზები, ყაბარდო-ბალყარები. შედარებამ რა გვაჩვენა? შედარებამ გვაჩვენა, რომ აფხაზების მორფოლოგიური იერი ყველა აი კომპონენტებში აქტორებაში ვიყავით ამ ბოლოსაც გეტყვით. აი მე მინდა თქვენ გაჩვენოთ, არ ვიცი ახლა მაყურებელი როგორ დაინახავს, აქ არის კომპონენტებში კომპონენტური კლასტერული ანალიზია ჩატარებული და ის ნიშნები, რომლებითაც აი აქ ძალიან წვრილად არის და ვერ დაინახავენ, ის ნიშნები, რომლებითაც თქვათ ქართველები განსხვავდებიან ადიღე ჩერქეზებისაგან, იმავე მიმართულებით აფხაზები განსხვავდებიან ადიღე ჩერქეზებთან. ამ დროს ლაპარაკია აფხაზურ ადიღეულზე. ხო, ის არის ოჯახური ენით ოჯახი, მაგრამ მორფოლოგიურად ისინი აქეთ არიან ქართველებთან. და აი აქ რო ნახოთ, ყველა მათი პოპულაცია ქართველების გარშემო არიან. შემდეგ ეს მივიღე არა მარტო სომატოლოგიაში, ანუ თანამედროვე ადამიანის სახის აღწერით და გაზომვით ნიშნებით. მივიღე ხელების ანაბეჭდების მიხედვით, სისხლის ჯგუფების მიხედვით.
რომლებიც აი ყველა აქ არის განხილული. და ძირითადი რა არის? კლასიფიკაციაში აფხაზი მეცნიერები თვლიან, რომ აფხაზები ადიღურ ტიპის ცალკე ვარიანტად უნდა მოიხსენიონ. ალექსეევი თვლის, რომ მათ კავკასიონის ტიპის მატარებელი ნიშნები აქვთ, უფრო მეტად თავის ფორმის მიხედვით. და მალხაზ აბდუშილიშვილი აფხაზებს ისევე, როგორც ქართველების შავიზღვისპირეთში მცხოვრებ ჯგუფებს, შავიზღვისპირულ ვარიანტად მიიჩნევს. ერთლიანობაში აქვს, ხო? ერთლიანობაში და აი კოლხური ტიპი იყოფა მალხაზის მიხედვით შავიზღვისპირული და დასავლურ ქართულ ვარიანტად და მათ დასავლურ ქართულში მოათავსებს. ეხლა რა არის ძირითადი დასკვნა? ლიტერატურულ მიმოხილვაში იქ არის მსჯელობა, აფშილები, აბაზგები იყვნენ აფხაზები თუ ქართველები, თვითონ ქართველ მეცნიერებს ვერ გაურკვევიან. მე ვწერ, რომ მე არ ვიცი, აფშილები და აბაზგები იყვნენ თუ არა ქართველები თუ აფხაზები, რადგან იმ დროინდელი ანთროპოლოგიური მასალა დასავლეთ საქართველოდან არ არის. ორი ფაქტორი, მაღალი ტენიანობა და ტემპერატურა, ძლიერ მასალას არ ტოვებს ნიადაგში. ამიტომ ეს არის ძალიან სამწუხარო, აი ამ კვლევის უფრო დამაჯერებელი დასკვნები შეიძლება და გაკეთებულიყო. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია შევადაროთ თანამედროვე დნმ-ურ კვლევა ჩავატაროთ აფხაზების და ქართველების ასე ეთნოგრაფიული ჯგუფების მიხედვით და დავსვათ წერტილს. ხოლო მორფოლოგია, რაც დღემდეა შესწავლილი, უტყუარად გვეუბნება იმას, რომ აფხაზები არიან ჩვენი უახლოესი უახლოესთა შორის. მე ვწერ აი ასეთ ფრაზას დასკვნით მეექვსე თავში, სადაც ეს არის დასკვნის მაგიერ. ვწერ კავკასიის ერთობაზე. ანთროპოლოგიურ თვალსაზრისით ეს არსებობს. და ამ კავკასიურ მოდგმაზე პირველი ალექსანდრე ჯავახიშვილმა დაწერა ორი ნაშრომი. ისევ დაუბრუნდი მათ. და მინდა გითხრათ, რომ აი მე ვწერ, რომ ჩვენ ზემოდან გვიძახიან ლიცა კავკასკე ნაციონალისტი. და ჩვენ ისინი ამით თითქოს ჩვენ შეურაცხყოფას გვაყენებენ ან რაღაც ცუდად გვიხსენიებენ, მაგრამ ჩვენ კავკასიელები ამით არ სარგებლობ და თავად ზარალდებით. იმიტომ რომ თუ ისინი ჩვენ ერთობას აღნიშნავენ, ისინი თუ აღნიშნავენ, ჩვენ ეს მით უმეტეს უნდა მივიღოთ და აღნიშნოთ. და აი ეს მორფოლოგიური იერი არ შეიძლება იყოს შემთხვევითი. იმიტომ რომ მალხაზ აბდუშილიშვილი ხანდახან რო წერს თავის მონოგრაფიებში, აი სხვადასხვა პერიოდის, როცა წერს თქვა ბრინჯაო გითხარით, მე რკინა და ასე შემდეგ, თანამედროვე არ დაუწერია კრანიოლოგია მონოგრაფია და შუა საუკუნეებიც კი დაწერილია. გვიან შუა საუკუნეებში. ანუ აფხაზებთან დაკავშირები თქვენ გაქვთ ბოლოს? ხო, მე გეტყვით, რომ ადრე 63 წელს გივი ჯამბერიძემ პირველმა დაიცვა დისერტაცია აფხაზების წარმომავლობასთან დაკავშირებით და მისი დასკვნა იყო ასეთი, რომ აფხაზები არიან ერთი ქართველური ჯგუფის სხვა ენაზე გადასვლის შემთხვევა. აჰა. და მე ამას არ ვიზიარებ. და ამით მიანიშნებდა, რომ ისინი უფრო მეტად გულისხმობდა, რომ მეგრელები და აფხაზები, მეგრელები გადავიდნენ სხვა ენაზე, აფხაზურ ენაზე. მე ვიძახი, რომ ის მსგავსება, რომელსაც აფხაზები ქართულ ჯგუფებთან ავლენენ, არ არის მარტო ერთი ეთნოგრაფიული ჯგუფისადმი მიძღვნილი, არამედ არის მთელ ქართველების სხვადასხვა ჯგუფებთან, როგორც გურულებთან, აჭარლებთან, მეგრელებთან და იმერლებთან. და ამიტომ ეს მსგავსება ზოგად ქართულია. ძალიან კარგი. ხო, ის ძალიან კარგი. თუ ნებას მომცემთ, პირველ რიგში შევახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ჩვენი სტუმარი გახდათ ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი, ანთროპოლოგი ქალბატონი ლია ბიტაძე. ის ძალიან საინტერესო მოსაუბრე გახლავთ და ჩვენ ვატყობთ, რომ თემა ვერ ამოვწურეთ და უამრავი დაგვჭა სასაუბრო. ძალიან ბევრი. სამწუხარო დროში შეზღუდული ვართ, ამით ვამთავრებთ ჩვენ გადაცემას, მაგრამ პირდებით, რომ ქალბატონი ლია ისევ იქნება ჩვენი სტუმარი. მადლობთ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ მოწვევისათვის.